ეთერში ახალი ცხრაზე სოფო ჩარკვეტაძესთან ერთად საღამომში დობის. ნახეთ დღის მთავარი თემები, რომელიც მედაჩემმა კოლეგებმა მომიმზადეს. Rastu ara David Garegis dar arguis saptche. Reportaji udabnos monastris mimdebare teritoriidan. Canadași dat arguli cartuele bizdau strulebeli istoria. Ratom armim din Europa samzebro samușauebi. $5000 ragața și dai harjo, dar sacul mi-a gamă bine, nu cum te trebuie, dar cum vrea. Ce n-am dat mie nevizieba, didi hania și eu de tăi sacul mi-a șem de cannabis să merg cu poliția să dai sa. Vinde aprinaus business clasit, heli suplebatu opoziția. Prezidentis critic ada politicosebis pasuhi. Tu gida ichilo, ce ni opoziții zgirseule, ce arvat gida, holot, pirul, clasi, holot, matel sau. Italia și Alpepsi, bzande voda, baton sa acașuili, gaițul este nobeli masajisti, romeli ce nu ca ceamu abzana, a esram de nida ujda, sa cartolos, misi, onis da caleba, escați mareți. David Garegis samonastro kompleksis teritoriaze vitareba kvlav daidzaba. Azerbaijaneli mesazgrobi monastertan patrulireben da momlotsvelebsa da vizitorebs radaadrilebas urdzalaven. Azerbaijanelebi jarjerobit mkholod kartvel berebs atareben avtomatiani mesazgrobi da azerbaijanelebis mer blokirebuli David Garegi. Nakhe Tornike Kvarenchiladze siuzhetshi. Azerbaijaneli mesazgre uzvelesi kartuli teritoriis David Garegis samonastro kompleksis datovebas gvaizulebs. Kveubneba rom es teritoria Azerbaijans ekutnis da rom mas zemodan ubzanes aravin sheushvas. Ikaurobis datoveba chventan ertad utskhvel turistebs da kartvel momlotsvelebs moutsiat. Mesazgreobma ar gamishves, bevri saintereso adgili unda menakha. Samtsukharot arts ke vitsi ra davkarge. Საზღვართან რომ მივედით ქართულმა მესაზღვრებმა გადმოგვიშვეს, გადმოგვაგზავნეს აქეთკენ, არ შეიძლება ვიქით გადასვლა, რადგან აზერბაიჯანელი მესაზღვრებით განანო. Საზღვარი, რომელზეც აზერბაიჯანელი მესაზღვრეები საუბრობენ, რეალურად სამონასტრო კომპლექსიდან დაახლოებით 40 კილომეტრში მდებარეობს, თუმცა 6 მაისს მათ გაურკვეველი ბრძანების საფუძველზე კომპლექსის ტერიტორია დაიკავეს და სასულიერო პირების გარდა არავის უშვებენ, ვერავინ შედის დაზიანებული ფრესკების ანახავადაც. Მოთხოვნა რაც არის დღესდღეობით ის არის რომ შეარაღებული ჯარისკაცი აქ არ უნდა იდგეს და თავისუფლად უნდა შეეძლოს ყველას მომლოცველსაც და ტურისტებს შესვლა მონასტერში. მეტი არაფერი. პრობლემის არსი დაუდგენელი საზღვრიდან მომდინარეობს. სამონასტრო კომპლექსის ტერიტორიის დაკავების მცდელობა ადრეც იყო, თუმცა მომლოცველებს და ტურისტებს გადაადგილების პრობლემა არასდროს შექმნიათ. დადგენილი არ არის ჯერჯერობით საზღვარი აზერბაიჯანსა და საქართველოს შორის. Მიუხედავად ამისა, ტურისტებს და მომლოცველებს არასოდეს აქ ამოსვლა არ ეკრძალებოდათ. Როგორ უნდა შევინარჩუნოთ უდიდესი რელიგიური და კულტურული მნიშვნელობის სამონასტრო კომპლექსი, რატომ გადმოვიდნენ აზერბაიჯანელი მესაზღვრეები საქართველოს კუთვნილ ტერიტორიაზე? ამ კითხვებზე პასუხი ჯერჯერობით ოფიციალურ სტრუქტურებს არ გაუციათ. სასულიერო პირები ამბობენ, რომ უკვე დიდი ხანია ელოდებიან, როდის დასრულდება ორ ქვეყანას შორის მოლაპარაკებები, რომელმაც საზღვარზე დავაც უნდა დაასრულოს. Sănăm cartul de Azerbaijan nu mă șoris, mă lăpă arăcă pe bisazgruis, dat genii ce sahem, cabinet epșimim din Areops, și s-a zluat sa cartul David Garegis, udabnus monastris gareșe darces. Canadași dat arguli Nicolas Tidișului Sojahi im erzor compania Sociuis Romelic, ma dat arguli cartul abis Mossad Zebna da itira, vesta multi de balsama și olo sam sahur schalșa ruleba ertitvis in gau form dada, ma tandari se saci ro tanhat da dairic, ca Romelic dat arguli Sojahs ertert ma cartul ma businessmen ma dadasa. Tidișul abi ambo bedrom dat arguli Mossad Zebna am drum de compania ara peri rau retebia Ojahi sa sa martoși civil sa pireps. Istoria Romosat da sa sruli aru chanstir din Manjavitis reportaji. Canadași, iahtis catastrofii ședegat dacarguli, Nicolas Tigișulis Ojahi, samzebro samușaiobistuis, dacirauguli, kerzo samușolo samsahuri, tukma opilua. Ojahi este revizit ganshadebit, compania smatuis, amdrom de ziebis, arcerti documenti armouts odebia. Mă mergem la espuli, am hutisnierba, ca să mă gadam gulitska, martla, viracistuis, ana twitprinavistuis, ana webprenistuis, viracistuis, chagorit, hezda, uprot saputuliani, zebna gamut hadebuli. Takarguli sami mokalakis ojahma Amerikaši arsebul damoukidebel samašvelo samsakhurtan khelshekvuleba 2012 წლის 13 აპრილს გააფორმა. Nicolas Tigishulis ojahis tsevrebi miichneven rom kompania khelshekvulebit gatvalisinebul samushaoebs arasrulebs.
ragața $1500, ragața vergavi gerași, imași ce ai harjo, $500, ragața și dai harjo, dar sac mi-a gama din el, hut ketri ar da harjo, garda im sami $1000, romelis ce ai rica, pitprinaus, isi ce în mod ziemul pitprinaus. Ochiul este europis, își cazli europistom, gamul ziabeli romasat, își nu caușir de bodrene. Are an companii, s-ar met Canada și Sana pilotat, cuști anam șromeli agmocita. Gamul ziabeli, Canada și metzchi arhizau caușir da. Cun Canada și Sana pilotat, cuști anam șromle biuarta. Are uștan are nari contracti arbox. Cun amadami ane bizieba, didi xania și autrute, da este acme mașem de Canada și Sana pe poliția zgadaeta. Nicolas Tigishvili da mastan ertat mqopiro adamiani Istanbulidan Kanaris kunzulebis gavlit arelegaluri gzit Kanadashi shextsevas yaxtit stilobda. Tabasco 2 sanapirodan 130 km-s moshorebit zlieri shtormisgan chaidzira. Gorzen qopi 9 adamianidan kholot 6-is gadarchena mokhekhta. Amdromde dakargulad itvleba Sakartvelos 3 mokhalake. Me Chemishvilis dagupis amas bolonte sanam ar gamovitsiep sikudilis pasatro damichtes mains gavaketeb. Nicolas Tigishvilis ojaxi gamoziebis shesakheb amdromde aranairi informatsias arplobs. Kanadashi dakarguli Sakartvelos 3 mokhalakis ojaxis tsevrebi dakiravebuli kompaniis tsinaagdeg sarchelis shetanas gegmaven. Rachid Aladze pekhburtidan midis ganzkhadeba amis shesakheb Sakartvelos pekhburtis naqrebis ertstrapitanma Facebook-is sakutari gverdis sashualebit raavtsela. Dges zalyan mishnolovani da emotsiouri dghia chemtvis, radran unda ganvatskhado 18 tsliani karieris shemdeg professionaluri pekhburtidan tsasulis shesakheb. Natkvamia ganzkhadebashi. Safekhburto kariera Aladzem Tbilisis Dinamoshi daiqo, saidanats Kievshi gadavida, shemdegi Italiur Milans miashura, romlis ridebshi chtambetsdavi titulebis modeba shezlo. Kartvelma pekhburtelma orjer moido chempionta liga Rossoneristan ertat. Daiupla UEFA Supertas, Italiis campionis da tasis mflobelis tsodebas. Garda amisa 2007 წელს მსოფლიო საკლუბო ჩემპიონატის გამარჯვებულიც გახდა. საქართველოს ნაკრების ღირსება ალაძემ 83 შეხვედრაში დაიცვა. Ხელისუფლება ქართული ოცნების წინააღმდეგ წამოწყებულ კამპანიას წარმატებით განაგრძობს. ასე აფასებენ კოალიციის ლიდერები თეთრი წყაროს რაიონში დღეს მომხდარ ინციდენტს. ოფისის გახსნაზე მისულ პოლიტიკოსებს ერთი კვირის წინ დაქირავებული ოფისის ჭარი დაკეტილი დახვდათ. სახლის პირველ სართულზე მცხოვრები ოჯახი ამტკიცებს, რომ აქ უკვე მეორე წელია ცხოვრობს და პოლიტიკური პარტიის ოფისის გახსნასთან დაკავშირებით ინფორმაციას აქამდე არ ფლობდა. ქართულ ოცნებას თეთრი წყაროში ოფისის გახსნის საშუალება არ მისცეს. Cartul ოცნების ოფისის გახსნის მცდელობას თეთრ წყაროში ხმაური მოჰყვა. Კოალიციის წევრებს შენობა, სადაც ოფისის გახსნას გეგმავდნენ, შიგნიდან დაკეტილი დახვდათ. Სახლის პირველ სართულზე მცირეწლოვან შვილებთან ერთად მყოფი თამაზ ელიაური ეზოში არავის უშვებდა. Politicuri mas, nu gadaviqvans ra, mimartulebit ra kham kartuli otsneba. Ak arsatul organizatsia uketdebas, organizatsia ara. Ak khalkhis misula ikneba, mosula ikneba. Erti ezo gvaqs. Meore sartulze es unda iqo, uprot zalyan arakomfortuli. Situația se ikneba ojakhistvis. Adglobrivebi qiqvebian rom Eliaurebis ojakhi shenobashi gushin ghamit malulat shevida. Ki ekhla tken sheshenebuli khar da imito gak qari daketili. Ar vitsi es tken unda tkvat, vin shegashina. Sakmeshi Garkovas adgilze sheetsadnen kartuli otsnebis liderebi, Zivia Dzidziguri da Sozar Subari. Sado ar mișu, pe care ai fost? Nu tot am bine așa, sunt scoro. Gol din Delhi, patru ori se mai copeli. Prom, dar o mă gândesc, mă sunt de etc. Da, nu știu. Tu ai dat o bine, ce ai mai mult, nu știu, sunt de osan. Aca și n-am metirat ca unde gata ghihadu. Adglobri webs incidenti s-a adgilze uțhopire bizgamu ce ne-a țargamu parviet. Rana te savi. Am și. Sol sacuia, mi-a spus. Ai am cați sol sacuia. Sahel irakuia. Nino rakuia. Cartul iot ne-a bisevre ma documentația romlista pot zvoza zmat și nobis meuri sartulis dacă au bisu pleba condat ad globru poliția sarutkines. Samartal damțaue ma vitare bași gargovistus atit reit hoves. Საქართველოს პრეზიდენტი, რომელსაც საკუთარი თვითმფრინავი ემსახურება, იმ ფაქტმა შეაწუხა, რომ ოპოზიციონერები ბიზნეს კლასით მგზავრობენ. მას შემდეგ, რაც გაზპრომის ფულზე დაჯდნენ პირველი კლასი ოპოზიციით დრაივს, განაცხადა პრეზიდენტმა და იქვე აღნიშნა, რომ ქართველ მინისტრებსა და პრეზიდენტის ოჯახის წევრებს თვითმფრინავში ბიზნეს კლასით მგზავრობა ერთძალებათ. ოპოზიციაში კი სააკაშვილის ძველი განცხადებები დაიხსენეს. ვინ უფრო პრივილეგირებულია, საქართველოში პრეზიდენტი თუ ოპოზიცია? ამას დღეს თამთა დაზაშვილი არ გვევდა.
tu gînda ichilă, ce ni opoziție, zgirseul de țară, dar în mașină de grad, pina, Gazprom, puze dacne, holot, pirul, ca să-i holot, matel sau se. Da, i se ține amone, da, upirate să vezi gansitaru, gaiuli, da, dacne, vișentus, mi-o reclasis, ciolebru, normalul, mocala chefte, da, amat gauli, guerțe. Prezidentul opoziției წარმომადგენლების განცხადება ბიზნეს დაჯილდოება Mercuri 2012-ზე გააკეთა. Opoziției პარტიების გამოხმაურება პრეზიდენტის გამოსვლის მალევე მოხდა. Ყובה იცის Gazprom-ის ფულზე ბიზნეს საქართველოს. Და ისე მინდა მას უთხრა, რომ ეს, როდესაც უცხო ქვეყნის კაპიტალით ფინანსდება ესა თუ ეს პოლიტიკური ძალა, ეს სისხლის სამართლის დანაშაულია და მაშინ უნდა იმოქმედოს სახელმწიფო. ყველა კარგად ხედავთ, როდესაც ორი თვითფრინავით დაფრინავს Миша Сааკაშვილი საკუთარი ანტურაჟით სადმე როდესაც მიდის. Prezidentul Ispral de Bazarom, cu ala opozițiunării, piruelii clasic cu Zaurops, Marina Nacrabias, Orieta Samcals, Mihail Saakashvili, Smirț, Ina Sarcevnu, Tadebuli, Piroba Gahsenda. Ara seriozul lui Orat Mantkoata, Istrozero, i s-a zugat de obrui transportul Tim Zaurops, s-a zugat de obrui tot prin nou Tim Zaurops. Schadea prezidentul Ebit, schadea opoziției, s-a arumat Gelebi, de politicul partii Ebit, s-a arumat Gelebi, unde am Zaurop de Nise, Rogurț, Matsamușa, grafic și Epereba, dar s-ar tot ara seriozul când schadeba. Თავისუფალი დემოკრატების წევრის გია ცაგარეიშვილის აზრით, მსგავსი განცხადებებით პრეზიდენტი ოპოზიციის რეპუტაციის შელახვას ცდილობს. პოლიტიკოსმა ბიუჯეტის არამიზნობრივად ხარჯვის რამდენიმე ფაქტი გაიხსენა. Დაახლოებით ორი წლის უკან თუ სამი წლის უკან იტალიაში ალპებში ბრძანდებოდა ბატონი სააკაშვილი, იქ თურმე წონას იკლებდა, ზედმეტ წონას და სწორედ იქ გაიცნო ეს ცნობილი მასაჟისტი, რომელიც ჩემნო კაც ჩამოაბძანა. აი ეს რამდენი დაუჟდა საქართველოს მისი წონის დაკლება, ეს კაცმა არეცის. Opozițiuri partiebis წარმომადგენლები ამბობენ, რომ თუკი რომელიმე პარტიის წევრი ბიზნეს კლასით ისარგებლებს, ის საკუთარ თანხას დახარჯავს. Ამიტომ გაცილებით მნიშვნელოვანი პრეზიდენტის მიერ ბიუჯეტის მიზნობრივად ხარჯვა უნდა იყოს. Ეუთოს საქართველოში სადამკვირვებლო მისიის დაბრუნებას მოითხოვს. Ამ განცხადებით დღეს ბათუმში ეუთოს ასამბლეის ხდომაზე საპარლამენტო ასამბლეის თავმჯდომარე პეტროს ეფთიმიუსი გამოვიდა. კონფერენციის მონაწილეები ეუთოს რეგიონში ეკონომიკური თანამშრომლობის, მდგრადობისა და სტაბილურობის ხელშეწყობის საკითხებს განიხილავდნენ. კონფერენცია სამი დღე გაგრძელდება და მას 40-მდე ქვეყნის 200-ზე მეტი დელეგატი ესწრება. ეუთოს ასამბლეის პირველი სამუშაო დღე ბათუმში. Eutos misia საქართველოში უნდა აღდგეს. Ეს განცხადება ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტმა ბათუმში გააკეთა. პეტროს ეფთიმიუმ დავით ბაქრაძესთან გამართულ ერთობლივ პრესკონფერენციაზე კონფლიქტების მშვიდობიანი გზით მოგვარებაზეც ისაუბრა. Ჩვენი მთავარი ბერკეტი იმისთვის, რომ მივახციოთ შედეგს და შევიმუშავოთ კონკრეტული გეგმა ეკონომიკური კრიზისის დასაძლევად, არის ის, რომ ასამბლეის ფორმატში ვუსმენთ ექსპერტებს, ვიღებთ ინფორმაციას და შემდეგ უკვე შეჯამების საფუძველზე მთავრობებს წარუდგენს ჩვენს რეკომენდაციებს. Economicului stabilurăba da usaptxoveba iqo dghesve ganxilvis tema eutos saparlamento asambleis pirlo samushao sesiaze romosats batumi sheratonshi 40-mde kveqnis 200 delegati esreboda forumis pirveli dghe sakartvelos prezidentma gaxsna ჩვენ მოვახდინეთ მენტალური რევოლუცია დავაბრუნეთ ნდობა პოლიციისადმი და გვაქვს კორუფციის დაბალი დონე ეს მოახერხეთ რუსული ოკუპაციის პირობებში მედვედევი ხშირად ამბობს რომ ეზიზღება სააკაშვილი მაგრამ უნდა განახორციელოს ქართული წარმატებული რეფორმები დიდი მადლობა იმისთვის რომ გადაწყვიტეთ ასამბლეის ხდომა ჩაგეტარებინათ საქართველოში ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის პირველი სამუშაო დღე დადებითად შეაფასეს როგორც ქართული ასევე მოწვეული დელეგაციის წევრებმაც თავი გზავნილები ჩვენი მხრიდან არის სწორედ ის რომ იმისათვის რათა მოხდეს ოკუპირებულ ტერიტორიებთან და იქ ცხოვრებ მოსახლეობას ნდობის აღდგენა ამისათვის აუცილებელი არის კონკრეტული ეკონომიკური პროექტების არსებობა კონკრეტული ნდობის აღდგენის პროექტების არსებობა და ამ პროცესში მნიშვნელოვანი არის სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების მათ შორის ეუთოს წვლილი ეს არის კარგი შესაძლებლობა, რათა განვიხილოთ ყველა მთავარი პრობლემა ეკონომიკური მიმართულებით. ასამბლეის ხდომაზე შესაძლებელი იქნება მონაწილე ქვეყნებმა გაიზიარონ ძლიერი ეკონომიკის მქონე ქვეყნების გამოცდილება. მნიშვნელოვანია თავისთავად ის თემები, რომელიც განიხილება და ეკონომიკური განვითარება გახლავთ საქართველოს ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი. Ჩვენ საუბრობთ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურ რეფორმებზე, ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაზე და რა თქმა უნდა ყოველთვის საინტერესოა ამ თვალსაზრისით. Ჩვენი პარტნიორი სახელმწიფოების გამოცდილების გაზიარება. ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის ეკონომიკურ სესიას ბათუმი კიდევ ორ დღეს უმასპინძლებს. ხვალ უკვე სესიის მეორე დღეს განხილვის მთავარი თემა ენერგორესურსების უსაფრთხოება იქნება და საპარლამენტო ასამბლეის დელეგატების წინაშე სიტყვით ენერგეტიკის მინისტრი ალექსანდრე ხეთაგური წარდგება ხვალვე იგეგმება ვიცე-პრემიერ გიორგი ბარამიძის სიტყვით გამოსვლაც.
Eterșia Ahalit, Hrazer Danor, Zoptramoșo, Basac, Hrăși, Mețhri, Ars Rajonul, Opisistul, Sahli Național, Bisphardab, Germania, Tirava, Tunca, Ramden, Medreși, Mepatronem, Televizia Standraport, Mebuli, Erzlian, Contract, Islauk, Mebamoitrova. Probador, Odzemizezat, Ojahur, Utah, Mebasa, Sahelebs, Isac, Hrăși, Majoritari, Deputatis, Național, Sosok, Utatelazis, Aparatis, Uprosat, Mușaps. Cobadocoadze Mețhriahtan, Gapor, Mebuli, Erzlian, Contract, Islauk, Mebismizezat, Meugleset, Dedașoris, Utah, Mebasa, Sahelebs, Iskamut, Dedamis, Sahli, Dan, Asuauzas. Șen mai trăvă, Hașe, Colabis. Romizez, Dan, Tahpat, Hani, Upros. Rădus, Cadetie, Antkanim, Șabla, Bekit. Rahmul, Sugri, Andrei, Șez. Andrei, Șez, Zusti, Dreari, Cet. Sfântul Saobașe, Halșacul a biscuit, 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 a Mugvijane bitirko evarom koba dokvaze sačkariz majoritari deputati Sosok Utatelazis aparati suprosia. Informacija stanam dovo bi šesahe pisada sturebs da ambopsrom ahnišnul gadac otelebaze misam sakus arana eri gavrina armo uhtenia. Sionavli mozorobis caromat genelie da nam duinat jes tavis tavze vera i tepta binis kakiravevas. Mas eknevo da ambi šesahe pmiti tevaro muari otkot kontis. Šen sam sakus arkonia šen ze gavlena. Ibija su vela piritu gitarit. Vela zazim. Sahli sadat Mețhri arhisopisi unda gantavsebuli qo amjamat tsarielia. Dokvadzis tkmit ojakhuri konfliktis shemdeg isev ertad tskhoroben. Tu rodis apirebs Etersuxishvili satskhoreblad marto gadasvals ojakhma jer aritsis, tumsa khelshekulebis gaokmeba tsinazan mainz gadatsqvites. Jurnalist Abzazet, solist Ideverti Parti, Dușeci, GNS, operator Zura, Patarizes, municipalitate, Izram Dobișan, obizrada, Gabisupleba, Armistes, Tatus Poliției, Stanam Šomalma, operatori Ucenzoro, Sitro, Bitardina, Pizituri, Zala, Dobitai, Mukrada, profesiuli Movali, Obișas, Ruleba și Helișe Ușala. Incident Išemder, studia GNS, jurnalist Bela Zarkaidze, Izram Dobișan, Obaši Arșe Ușes, Mogujane, Bitușeci, municipalitate, Izram Dobal, Matiranac, Hadarom, Aranairi, incidenti Armo Muhtara, Piriti, Radam Hrepšrups, Matahmare, Patsri, Rauzies. Studia GNS operator Dușetis Gamge obișnuit obis gadagabisas datus poliției tanamshromelma sheuratsqopa miagena. Tanamshromeli operators gadagabas ukrtalavda da emukreboda. Rogorc incidentis kidev erti monatsile jurnalisti qoba is videokameris gadarchenas stilobda. Stilobdnen rom camera daezianebinat da me vushlidi khels imtoro ragatsa stilobdi ro distantsia qopiliqo operatorsa da datsvis tanamshromlebs shoris iqo es khelis chartqna kamerash da GNS-is operatori qoba rom datsvis tanamshromeli sheuratsqopasan ertat misi videokameris dazianebasats stilobda gamgeobis shenoba aris ubralot ra meti araferi gamgeoba aris ხო აი არ არის რაღაცა საიდუმლო შტაბია გამგეობის შენობა ეს არის საჯარო დაწესებულება არავითარი სტრატეგიული ობიექტი ეს არ არის და მის გადაღების საბრწყალო აბსოლუტურად მოკლებულია ყოველგვარ გონივრულ ასე ვთქვათ ზღვარს შეზღუდვა შესაძლებელია კერძო სივრცეში ჩემს სახლში რომ მოხვიდეთ რა თქმა უნდა ვერ გადაიღებთ ჩემი თანხმობის გარეშე მაგრამ საჯარო სივრცეში ეს გავსი შეზღუდვა უკანონო დაუსჯელობის სინდრომზე ამახვილებს ყურადღებას თავისუფალი სიტყვის დამფუძნებელი ჟურნალისტი ელისო ჯანაშია, რომელიც არჩევნებისთვის ზეწოლის ფაქტების კიდევ უფრო მომატებას ელოდება. Ფიზიკური ან გარიშწორება მოხდა ჩვენ ჟურნალისტ პატრულის თანამშრომლის მიმართ, რომელიც დღესაც მუშაობს საქართველოს თანამდებობაზე და ის არ დასჯილა მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მაშინა შევიტანეთ განცხადება. გამოცდილება მაინცდამაინც არ გვაძლევს ოპტიმიზმის საფუძველს, რომ ვივარაუდოთ, რომ ან რაღაც გამოსწორდება, ან დამნაშავეები დაიჯებენ. მომხდარის კომენტირებაზე უარი გითხრა დუშეთის გამგებელმა. ინციდენტი ერთ-ერთია პროფესიულ საქმიანობაში ხელი შეშლის გახმაურებულ ფაქტებს შორის, რომელიც ბოლო პერიოდში საქართველოს სხვადასხვა რეგიონში მომუშავე ჟურნალისტებს შეემთხვათ. Dacă zramdeni mețotit, radacetili, orustaveli, zramziri, mindia, gulos, partii, smir, organizebuli, hmaurieni, manifestații, romlis, mizani, sahlahot, diplomatii, stasat, zgabat, sazgradu, mobilize, baigo, ramdeni memonacili, zdarau, bita, sruda. Partia, danahlebuli, sakartvelos, samtsor, sasamartlob, octrieni, administrațiuli, patim, robașe, uparta. Uti ახალგაზრდა ფანელი როგორც მითხეს და ველოდები პასუხი. წინააღმდეგ შემთხვევაში მოვითხოვ დამაკავოთ მე, იმიტომ რომ მე ვარ მათი ხელმძღვანელი და მე მათზე მეც ვაშავებ მასში. დღეს შეიძლება ითქვას რომ ნამდვილად შედგა ჩვენი შეკრება, უბრალოდ სამწუხარო ფაქტია რომ როგორც მითხეს ახალგაზრდული ორგანიზაციის რამდენიმე წევრია დაკავებული, ჩვენ გავარკვევთ რაშია საქმე. Poliția Rostovoze mașinile gamoștare acțiunii monotilebma gamzirigadekete. Samartaldamsovebma demonstrantebi gzis saveli nazilidan gadaiqvanis.
მოგვიანებით ცნობილი გახდა, რომ პარტია განახლებული საქართველოსთვის ახალგაზრდული ფრთის რამდენიმე წარმომადგენელი დააკავეს. Акциის მიზანი აფხაზების, ოსებისა და ქართველების შერიგება იყო. Რამდენიმე ასეული ადამიანი სოხუმში გატარებულ წლებს იხსენებდა და აფხაზეთში დაბრუნების სურვილს გამოთქვამდა. Ეს არის ის, რაც 20 წელია ტკივა საქართველოს. ტკივა საქართველოს აფხაზეთში, ტკივა საქართველოს სამაჩაბლო. ჩვენ გვაქვს ასეთი მიდგომა. Არა მიდის დაბრუნებაზე ვიფიქრო, არამედ აფხაზი და 20 ხალხის დაბრუნებაზე ვიფიქრო. Როდესაც ჩვენი გულები ერთმანეთს დაუბრუნდება, მიწევ ავტომატურ რეჟიმში ისედაც დაუბრუნდება. დღევანდელი ხელისუფლების მიდგომა საკითხისადმი დამღუპველია. Როდესაც ხელისუფლება და მისი პირველი პირი აცხადებს, რომ ქუთაისიდან უნდა დაიწყოს აფხაზეთის აღება, ეს ვერ დაგვიბრუნებს აფხაზებსა და ოსებს. Ეს არის ძველი სახის მიდგომა. Senzele de montaj au ecranebze Moscovidan businessman Mindia Guluas mimartva chartes, romosic is kartveleps ertianobisken mouzodebs da partiis gegnimze saubrobs. Ratsi mtavaria, unda virtsmulod ertmanetis da ertad qoptas shevzlod. Arasobs problema, romelis ar daizleva, tu amisatvis sajiro neba iarsebebs. Pirveli seriozuli nabiji uakhoes khalebshi gadaidbeva. Ikteba uprecedento fondi, romelis tom tavaria mocana, temnilta problemebi da interesteba. Da mati practicul imhardacere ihteba. Fondi gasagebi mizezebis gamo, uchoechi, kerzo, Shveitsariashi dapuzdeba. Dakavebuli akhalgazrdebi sakhalako sasamartloshi gadaiqvanes. Samive madgans bralat politsiisadmi daumorchileblobe tsauqenes da 20-dghiani patimroba sheopardes. Saprotesto artsiebis fonze erti qvira Tbilisis meria khalakshi kheebis mojras danartsobs. Kheebi ichexeba khalakshis tsentralur ubnebshi, it sadats mtsvane safari isadats savalalon romareobashia. Ekologebi amboben rom sakartvelos dedakhalakshi Evropis mashtabit ert-erti qvalaze naklebat damtsvanebuli dasakhlebuli punktia. Marjanishulis, Baratashulis, Kuchebis, Sarbrukenis, Movedi Shemdek, Mravotsliani, Nargavobi, Dresdilit, Saprotesto Akcis, Gamartuam, Detsmochres. Paliashulis, Kuchaze, Akatsiebis, Gachakhis, Mizezat, Organizacija, Greenpeace, Hardam Cherich, Gupis, Europa, Liberty Bankis, Interesebi, Da Asaheles, Tumsa Bankis, Sazugadoebas, Urtiertovi, Samsahushi, Esbraldeba, Uarkves. Tavaraudot, Akkoksakme, am comerciul organizației Survultan. Rom მისი აბრა უკეთეთ გამოჩენილიყო ამის გამო მრავალწლოვანი აკაციები გაიჭეხა და ის დანაშაული აღასრულა მერიის გამწვანების იგივე მერიის გაჩეხვის სამსახურმა. დედაენის ბაღში შეკრებილი სამოქალაქო აქტივისტები პლაკატებითა და მერიისადმი კონკრეტული შეთავაზებით მივიდნენ, თუმცა ინიციატივა უპასუხოდ დარჩა. Tu ხეიჭრება ჩვენ ვიცოდეთ რომ ეს რატო იჭრება დარწმუნებული ვიყოთ იმაში რომ მართლაც გონიურული მიზეზი სერიოზული მიზეზი არსებობს ამისთვის და ეს არ ხდება უბრალოდ იმიტომ რომ თქვათ ვიღაცამ ტენდერის ჩატარებით ფული აიღოს ან რაღაცა სხვა მიზეზის გამო ეს გვინდა ჩვენ ძალიან კონსტრუქციულად უდგებით ამას იმედი გქონს გვინდა მერიასთან თანამშრომლობა ამ საკითხზე ეკოლოგები ამბობენ რომ გამწვანებული ტერიტორიის ფართობი თბილისი ევროპის ქალაქების ის ერთ-ერთ ბოლო ადგილს იკავებს სამოქალაქო აქტივისტები კი ხეების გაჩეხვის უკან ქალაქის მთავრობის ფარულ ინტერესებს ხედავენ პერიოდე კვირის წინ ვიყავი ბაქოში რამდენიმე დღით ქალაქის ყველა ნაწილში აი რაღაც 2-3 მეტრში ერთხელ ხვდება პატარა სკვერი მე აღარაფერს აღარ ვამბობ ევროპულ ქალაქებზე რომლებსაც სულ ვედრებით და თითქოს გვინდა რომ დამემსგავსოს მათ ბოლო შეტევა ამ ხელისუფლების მწვანე ნარგავებზე ჩემის აზრით უკავშირდება პირველ რიგში კორუფციას ა ნათლად გამოჩნდა ეს ბარათაშვილის ხიდის მიმდებარე ტერიტორიაზე თუ როგორ ჩარგეს 1000 ლარიანი ნერგები და როგორ მოჭრეს ზრდასრული ხეები თბილისში ხეების მასობრივი გაჩეხვა მას შემდეგ დაიწყო რაც მოსკოვის პროსპექტსა და კიკვიძის ბაღში ათობით წიწვოვანი ნარგავების ადგილას პოლიციის შენობები ააშენეს Tbilisi სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტური თვითმართველობის არჩევნებისთვის ემზადება 120 მანდატისთვის 159 კანდიდატი იბრძვის. Თვითმართველობის თავმჯდომარეობის მოსაპოვებლად 3 ორგანიზაცია და 6 დამოუკიდებელი კანდიდატია რეგისტრირებული. Სტუდენტთა ნაწილი აცხადებს, რომ მათ რეგისტრაციასთან დაკავშირებით პრობლემები ხელოვნურად შეუქმნეს. Არჩევნები 18 მაისს ჩატარდება. Universitatea ფასადზე გაკრული უზარმაზარი ბანერი სტუდენტებს არჩევნებში ერთიანი სტუდენტური მოძრაობის მხარდაჭერისკენ მოუწოდებს. Სხვა სტუდენტური ორგანიზაციების განცხადებისგან კი მხოლოდ ეს დარჩა. Სტუდენტები ფიქრობენ, რომ მათ განცხადებებს შეგნებულად აზიანებენ. Levan Lortkipanidze მეორე კურსის სტუდენტია. Მან არჩევნებში საკუთარი კანდიდატურა დამოუკიდებლად წამოაყენა, თუმცა რეგისტრაციის პროცესში პრობლემები შეექმნა. Specialuri ჯგუფები არსებობდნენ, შეგვიძლიათ ასეც ვთქვათ, რომლებიც დადიოდნენ და ცდილობდნენ, რომ ხარვეზიანი მონაცემები შეგვეტანა ჩვენს სიებში. Აღმოჩნდა, რომ პირველ ჯერზე, როდესაც ჩვენ რეგისტრაციაზე უარი გვითხრეს, ყველა დამოუკიდებელ კანდიდატს ერთი და იმავე ადამიანის მიერ ჰქონდა არასწორი მონაცემები მიღებული.
არჩევნებში მონაწილეობის მსურველ სტუდენტებს ხარვეზების გამოსწორებისთვის უნივერსიტეტის საარჩევნო კომისიამ ვადა ორ შაბათამდე მისცა, თუმცა სტუდენტთა ნაწილი ცენტრალურ საარჩევნო კომისიას უნდობლობას უცხადებს, რადგან ის მთლიანად ერთიანმა სტუდენტურმა მოძრაობამ დააკომპლექტა. ესკოს მხრიდან არ შექმნილა არავითარი პრობლემა პირიქით, ნებისმიერი კანდიდატი და მონაწილეობის სურვილი სტუდენტი დათანხმდება იმ ფაქტს, რომ აბსოლუტურად ყველანაირი პირობა იყო იმისათვის შექმნილი, რათა მათ ნებისმიერ საშუალებით შეძლებოდათ რეგისტრაციის მოხდენა. შეიძლება ითქვას, რომ მათ ცესკოს ერთნაირი მიდგომა ჰქონდა ნებისმიერ კანდიდატთან დაკავშირებით. ერთიან სტუდენტურ მოძრაობას ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებაში ზედავებიან. სტუდენტები ყვებიან, რომ უნივერსიტეტის ბიუჯეტით დაფინანსებულ ექსკურსიებზე მათი სააგიტაციო ბუკლეტები რიგდება. ერთიანი სტუდენტური მოძრაობის წევრები კი ამბობენ, რომ ისინი უფლებამოსილების ფარგლებში მოქმედებენ. ქონდა უფლება გამოგვეკრა, ანუ მონაწილეობა მიგვაყო ამ არჩევნებში. რაც შეეხება ექსკურსიებს, ექსკურსიები ეწყობა სტუდენტური თვითმმართველობის მხრიდან და ნებისმიერ სტუდენტს შეუძლია მასში მონაწილეობის მიღება. Studenturi თვითმმართველობის არჩევნები ორ წელიწადში ერთხელ იმართება, თუმცა ამ არჩევნებს წლებია ერთი გამარჯვებული ხავს. Განაგრძობთ რამოშებას უცხოეთის ახალი ამბებით. Საბერძნეთში შექმნილი პოლიტიკური კრიზისი ქვეყანას ევროზონიდან გარიცხვით ემუქრება. Პარტიებს შორის მთავრობის ფორმირებაზე ერთკვირიანი მოლაპარაკებები უშედეგოდ დასრულდა. Ქვეყნის პოლიტიკური ჩიხიდან გამოყვანის ბოლო შანსი ახლა პრეზიდენტის ხელშია, თუ პრეზიდენტის მცდელობაც წარუმატებელი აღმოჩნდა. Ბერძნებს პარლამენტის არჩევა ხელახლა მოუწევთ. 6 მაისის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ საბერძნეთი პოლიტიკურ ჭიხში აღმოჩნდა. Მთავრობის ფორმირება არჩევნებში გასულმა სამი პარტიიდან ვერც ერთმა ვერ შეძლო. ბოლო იმედი სოციალისტურ მოძრაობაზე იყო, თუმცა მოლაპარაკებების მესამე მცდელობაც წარუმატებელი აღმოჩნდა. Სოციალისტების ლიდერმა მთავრობის ფორმირების მანდატი დღეს პრეზიდენტს უკან დაუბრუნა. Აქ იმისთვის მოვედი, რომ თქვენს მიერ მონიჭებული მანდატის შემდეგ ანგარიში ჩაგაბაროთ. ყველა პროევროპული პარტია თანახმაა კოალიციური მთავრობის ფორმირებაზე, იმ პირობით, რომ ქვეყანა ევროზონაში დარჩება. თუმცა მოლაპარაკებების მთავარ დაბრკოლებას ოპოზიციური პარტია სირიზა წარმოადგენს. Პარტიის ლიდერებისგან ჩემს შეთავაზებაზე დადებითი პასუხი ვერ მივიღე. იქიდან გამომდინარე, რაც მომიყევით, ოპტიმიზმის საფუძველი ჯერ კიდევ არის. ვინაიდან ვითარება საკმაოდ რთულია, იმედი მაქვს, რომ მთავრობის ფორმირებაში ჩემს წვლილს შევიდან. Კოალიციური მთავრობის ჩამოყალიბების ბოლო შანსი ახლა საბერძნეთის პრეზიდენტს აქვს. კარლოს პაპულიასი ამ წუთებში პარტიების ლიდერებთან საგანგებო შეხვედრას მართავს. იმ შემთხვევაში, თუ მთავრობის ფორმირების უკანასკნელი მცდელობაც წარუმატებელი აღმოჩნდება, ქვეყანაში ახალი საპარლამენტო არჩევნები დაინიშნება, რაც შესაძლოა ქვეყნისთვის კატასტროფული აღმოჩნდეს. ათენის საფონდო ბირჟებზე აქციების ფასი 1992 წლის შემდეგ პირველად 4%-ით დაეცა. 10-17 ივნისის ხელახალი არჩევნების შემდეგ მთავრობა გვეყოლება, მაგრამ შიშო ქვეყანა ამ დროისთვის განადგურებული იქნება. საფონდო და სავალუტო ბირჟებზე შექმნილი ვითარება საბერძნეთს ევროზონის დატოვების საფრთხეს უქმნის. მმართველ და ოპოზიციურ პარტიებს შორის განხეთქილების მთავარი საკითხი ის მკაცრი ეკონომიკური რეფორმა გახდა, რომელიც საბერძნეთმა ევროკავშირსა და საერთაშორისო სავალუტო ფონდისგან კრედიტის მიღების სანაცვლოდ უნდა გაატაროს. არჩევნებში მეორე ადგილზე გასული რადიკალური მემარცხენე კოალიცია, რომელიც მთავრობის ფორმირების მთავარ დაბრკოლებას წარმოადგენს, ფინანსური დახმარების მიღების პირობების წინააღმდეგია. Arabetis zgvashi mertobreebma tankeri daitatses berznul khomals 135000 tona nedli navtobi gadakhonda, romlis ghirebuloba 130 milioni dollaria. Tavdasma Omani sanapirostan akhlos mokhta tankeri Turkhetis mimartulebit mozraobda, bordze 30-amde svada sva kveqnis mokhavarte imqopeba. Moscowshi Vladimir Putinis tsinaagdver saprotesto aktsia rdzeldeba, daiqave Moskovi am lozungit khalakhis tsentrshi 100 meti akhalgazrda sheitriba. Putinis martvelobit ukmaqopilo momitindeebi aktsiebis moqobas qovoldghia pireben. Demonstrantebis dantskhadebit isini samartaldamtsorlebtan konflikts maksimalurat eridebian da motkhovnis shemtkhovashi sva parkshi ra dainatsleben. Ხალხი პოზიციას მშვიდობიანი პროტესტით გამოხატავს. Ეს მთავრობა არალეგიტიმურია. ჩვენ პუტინის დიქტატორულ რეჟიმს ვეწინააღმდეგებით. თითოეულ ჩვენგანს უამრავი პრობლემა აქვს. განათლების რეფორმა, გარემოს დაცვა, ადამიანის და ცხოველთა უფლებები. ხალხი დაიღალა ამ ყველაფრით და ნორმალური ცხოვრება გვინდა ამ ქვეყანაში. ჯერჯერობით აქცია წყნარად მიმდინარეობს, ისე ჩანს, თითქოს მთავრობამ ხალხის დარბება გადაიფიქრა. ალბათ დაიღალენ ძალადობით, რადგან ხალხი მაინც იკრიბება და ერთი მოედრიდან მეორეზე გადადის. Უფრო მასშტაბური საპროტესტო აქცია მიმდინარეობს უკრაინის დედაქალაქში. ოპოზიციური პარტიების მიერ ორგანიზებულ აქციაზე იულია ტიმოშენკოს მხარდასაჭერად კიევის ცენტრში უამრავი ადამიანი შეიჭრება. მომიტინდები ყოფილი პრემიერ-მინისტრის გათავისუფლებას ითხოვენ. დემონსტრაციაზე ტიმოშენკოს თვალიშვილმა ექს-პრემიერის მიერ ციხეში დაწერილი მიმართვა წაიკითხა.
Iulia Timoshenkos mkhardasaqerat Kievis centrshi 1000-ze meti adamiani sheikriba. Aktsiis monatsilebi ekspremieris gatavisuflebas itkhoven. Shekrebilebs Timoshenkos khalishvilma tsikheshi datserili ekspremieris mimartva gaatsno. Mekhetsukhri da udides pativs gamokhvatav im opozitsiuri partiebis mimart romlebmats khveqnis momavlistvis ambitsiebi gverdze gadades. Chven shegvizlia gaertianeba IMF-is tsinaagmdeg romlis tsavrebi akhla mtavrobis kabinetebshi sxedan. Mouzodebt qvela mokhalages rom khondet sakutari khveqnis khirsebis da siamaqis gvrtsnoba. Timoshenkos mkhardaqeri aktsia opozitsiuri partiebis organizebit moeqo. Opozitsionerta natsili michnevs rom Timoshenko Viktor Yanukovychis piradi patimaria. Taurobam, ჩვენი ლიდერის წამება დაიწყო იულია საშინლაც ცემეს. Ამის შემდეგ ის 20 დღეში მშილობდა, რათა მსოფლიოს ყურადღება მიეპყრო და ყველასათვის ეჩვენებინა თუ რა ხდება დღეს უკრაინაში. Taurobas სურდა რომ იულია გაეტეხა, მაგრამ ვერ შეძლეს. იულია ძლიერია და ის ჩვენთან არის. Eurocavșirsa da șertebul ștatepși Iulia Timoshenkos patim robis ucan, politicur motive pshedaven. Ex-premierist da patim robis gama Ucraina, euro orientas tormetis ceașli sartkis din așa țitka. Harkovi țiheși o stiani și mșilobi șemne gnarinji speri princesa, lituis prezident pa savad mkopoși moi nahula. Echime bizgan schadebit Timoshenkos mdgomari oba damak bakopile belia. Europis tasis gamochenas Kievis centrshi incidenti moqva. Dreshatidze sachoneblad gamotanili tasis khelshi chardeba organizatsia Feminis tsevrmasada, romelits tas miuakhovda da dashishvda. Incidenti datsvis tanamshomleba akhvetes. Protestis amformit khalta uplebebis datsvis organizatsia Ukrainashi Europis saphekhporto chempionatis chatarebas ezinaagmdeleba. Organizatsia Euro 2012 isini Eurosaros tipos uzodeben da atskhadeben rom Europis chempionatis chatarebit Ukrainashi kholot serts industria ganvitardeba. Акмосвит, ჩვენ ფეხბურთის ფანებს საშუალებას არ მივცემთ, რომ უკრაინა საროსკიპოდ გადააქციონ. Ეს თასი არის საროსკიპოს სიმბოლო. უკრაინა ვერც ევროკავშირში გაწევრიანდება და ვერც განვითარდება. Ერთადერთი, რაცა გაყავდება, ეს სექს ინდუსტრია არის. Vulcanii s-au apucat și de dat mersit iz de datul acestui nați ili perpli dai parat. Sunt ihel va dobi zdramo ramdeni mesati paralize boli o mehit o saerta și orisul aeroporti. Vulcanii de datul acestui dan samut kilometri și de barobs da meuret vire arat rar tiurda. Mosahlobis evacuație amet abze sagiro argam hdara. Etnografiul muzeumului დღეს ბევრი სახეობის ღვინის დაგემოვნება შეიძლება. Თბილისის ღვინის ფესტივალს უკვე მესამედ მასპინძლობს. Დეგუსტაციაში მონაწილეობა საქართველოში არსებული თითქმის ყველა მსხვილი ღვინის კომპანია და მცირე მარანი იღებს. ფესტივალზე წარმოდგენილია ასობით პოპულარული ქართული ღვინის სახეობა, ასევე ოჯახური ღვინები საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან. Dreseștăulii romelici mergui neobișnuit tradiție, bismi conecuiește și didi popularobit sargeblops nelnela tau საქართველოში წიმკვიდრებს. Dres credeba, oriatas, tertmetes, moteuli, mocanili, mosalide, dacă nu-i vino, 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 უკვე მესამე წელია მაისის ყოველ მეორე შაბათს თბილისში ეთნოგრაფიულ მუზეუმში ღვინის ფესტივალი იმართება. 11 თეთრია, 11 წითელი ღვინო გვაქვს ამოტანილი. მათ შორის არის ისეთი ღვინოები, რომელიც საქართველოში ფაქტობრივად დღეს აღარ დგება. ჯიღაურა საკოლექციო ნაკვეთში დავახენეთ მიკროვინიფიკაციით 70 სხვადასხვა ქართული ჯიშისაგან ღვინო. Წარწეთი ჯიში, რომელიც საუკუნეების განმავლობაში ჩვენი წინაპრების მიერ შენარჩუნებული იქნა, ჩვენ არ გვაქვს უფლება რომ დაიბარგოს. Ფესტივალზე წარმოდგენილი იყო საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან ჩამოტანილი ოჯახური ღვინოები, რომელმაც სადეგუსტაციო კონკურსი გაიარა. Აგრეთვე 27-მა ღვინის მწარმოებელმა კომპანიამ და მცირე მარანმა 100 მეტი ქართული ვაზის იშვიათი ჯიშისგან დაწერილი ღვინო წარმოადგინეს. Ცნობილი და უცნობი, ძველი და ახალი ქართული ღვინოების გვერდით აქ შეხვდებით ისეთი უცნაური სახელწოდების ღვინოებს, როგორიცაა ჭუმუტა, კუნძა, ჩიტისთვალა. Როგორც ღონისძიების ორგანიზატორები ამბობენ, ამდენი დასახელების ღვინო სხვაგან ერთად ვერსად ნახავთ. Ჯიშური მრავალფეროვნების გარდა უხვად იყო წარმოდგენილი ქვევრის ღვინოც. Ყველანაირ კომპანიებიდან დაწყებული და ყველა ის ადამიანი, ვისაც ღვინო უყვარს და ღვინის კეთება უყვარს, აქ არის წარმოდგენილი და წლიდან წლამდე ესეთი ადამიანის რაოდენობა მრავლდება. აი ეს არის ჩხავერი, რომელიც არის 2010 წლის მოსავლის, რომელმაც მიიღო ოქროს მედალი. Რკაწითელი, საფერავი, თავკვერი, ჩინური, ჩხავერი, ქისი, ალადასტური. Ეს არასრული ჩამონათვალია ქართული ღვინის იმ უნიკალური სახეობებისა, რომელთა დაგემოვნებაც ფესტივალზე მისულ სტუმრებს შეეძლოთ. Ახალი ღვინის ფესტივალი ერთი წლით დაგემშვიდობა. Ღვინის დარდა თბილისში დღეს შოკოლადისა და პოეზიის ფესტივალიც დაიხსნა. ღონისძიებაში მონაწილეობა 24-მა შოკოლადის მწარმოებელმა კომპანიამ მიიღო. ფესტივალის ფარგლებში დაიმართა 10 ქართველი პოეტის კრებულის პრეზენტაცია. ნახეთ როგორია შარდენი შოკოლადის ფერებში. Thank you.
Chocolatisa de poezii festival și manatile obișnuiți și artenii scuzează de chestii ale is companiei cei care romelit pilaul să zarmăbs. Festivalis mizani are camer jobul obișnuit mobilena are metod umre obișnuiți chocolatis și tavaze, bate matu sasi am nucan scobis și cumna. Trebuie să ba ormut sahe obișnuiți chocolatis de gustăția să vei gaiți novit. Ai tăcut gazdă autoris signis prezentația mohtar ba de gaiți novit. Mai ce mă cum e de ba? Ce nu ați armut genili, mraval peruani sahit. Როგორც ხევადი სახით აქვს შოკოლად წარმოდგენილი, ისევე ჩამოსხმული, ძიანი, თეთრი. ვცდილობთ, რომ მომხმარებლის კეთილგანწყობა და გემონური თვისებები დავაკმაყოფოთ. Შოკოლადის გარდა ფესტივალზე კონიაკის, ნაყინის, გამაგრილებელი სასმელებისა და სხვა ტკბილეულის დეგუსტაციაც შესაძლებელია. Შოკოლადს ყველაზე უფრო მოგეხსენება თუ ხდება კონიაკი, ამიტომ ჩვენს კომპანია სარაჯიშვილი წარმოადგენილები ვართ ჩვენი სხვადასხვანაირი კონიაკებით. მოსულს სტუმრებს გამომასპინძლებით აუცილებლად და ერთად დააგემოვნებენ სხვადასხვა შოკოლადებს, რაც თავარია ხარისხიან შოკოლადს, ხარისხიან კონიაკთან ერთად. Ფესტივალზე ახალგაზრდა პოეტების წიგნებისა და წიგნაკების პრეზენტაცია გაიმართება. ავტორებს შორის ეროვნული უმცირესობების წარმომადგენლები, არასრულწლოვანი პატიმრები და მიუსაფარი ბავშვები არიან. ბავშვი უყვარს შოკოლადი და შოკოლადით რომ მოიტყუებ და მე წიგს დაახვედრებ, უკვე კარგი საქმე გამოდის, ხო? ამიტომ ძალიან მიხარია, რომ აი ამდენი გაფართოვებული თვალები წიგნის მიზეზით არიან შეკრებილი. Ფესტივალი სალომე კორკოტაშვილისა და ბასტი ბუბუს ბავშვების სიმღერის პრემიერით გაიხსნა, რომელიც სპეციალურად ღონისძიებისთვის დაიწერა. Ბასტი ბუბუს ბავშვებთანაც გავიმღერო შოკოლადის ამ ფესტივალის შექმნილი ჰიმნი. Და რაც მაგარი კარგი განწყობა აქვს ყველას და ყველა ბედნიერი და ყველა შევს შოკოლადს. შოკოლადისა და პოეზიის ფესტივალი ორგანიზაცია თბილისის მიერ წელს პირველად იმართება. ღონისძიება შარდენის ქუჩაზე ორ დღეს გაგრძელდება. Asta e o grasulă, dredem tavarit, am avut mețuri arhisetări și m-am șuit obiectiv. Am văzut să se iau mă mă cu ira trăstisului. Mă tu părăt.